აქედან ზედა ქვემოდან წყალი და იქეთ ჩვენი სამშობლო. ხო, ვცდები ჩემ საქართველო და აი დღეს ეხლა რამდენიმე დღე ვმშვიდობები და ვუბრუნდები ისევ საქართველო. ზღვაზე ვართ ეხლა, შავ ზღვაზე ვართ. ნახეთ რა სილამაზეა შავ ზღვაზე. ზღვა არ არის ეს რა. ზღვა, ხო, ზღვა. რატო გემები დადიან, აი იმ გემებს რომ გადავღო ეგ იქნე. აუ, ვერ წვდები. რუბლებში ვარ. ნახეთ რა სილამაზეა პროსტა. იქ ნახეთ საერთოდ სილამაზე სადაც არ მინახავთ. ამდენი ხანი, აუ რას მატკბობ? ნახეთ რა სილამაზეა ჩვენი საქართველო აქედან. ზემოდან რაც არის სილამაზე, მაგრამ აქედან ზედა ქვემოდან წყალი და იქეთ ჩვენი სამშობლო. ხო, ვცდები ჩემ საქართველო და აი დღეს ეხლა რამდენიმე დღე ვმშვიდობები დაវუბრუნდები isევ საქართველო. 城市工业区，70年代建起了曼哈顿式的建筑。 아연의 프롱드센느 지구입니다. 예전에 무역지구였다가 1970년대에 만하탄화되었습니다. მე ერთ მე აი აქ თვითმფრინავი. სადაა? სადაა? აი აქ მოფრინავს თვითმფრინავი. აი ეგ მოფრინავს თვითმფრინავი. თვითმფრინავი. რატო მიდი? იცი ქარ. მიდი. ახლო ვიცი. 城市工业区，70年代建起了曼哈顿式的建筑。 아연의 프롱드센느 지구입니다. 예전에 무역지구였다가 1970년대에 만하탄화되었습니다. ნახეთ ბოლო და ბოლოს რა სილამაზეა. ბოლოს და ბოლოს სილამაზეს ვესტუმრეთ ხალხნო. ვინა ხარ ჩემჯერ პირველად თვითმფრინავი დაწერე კომენტარში ყველას ვაფოლოვებ ყველას ვინც არის და ზღვაზე ვართ ეხლა შავ ზღვაზე ვართ. ნახეთ რა სილამაზეა შავ ზღვაზე. ზღვა არ არის ეს რა. ზღვა, ხო, ზღვა. რატო გემები დადიან, აი იმ გემებს რომ გადავღო ეგ იქნე. აუ, ვერ წვდები. რუბლებში ვარ. ნახეთ რა სილამაზეა პროსტა. იქ ნახეთ საერთოდ სილამაზე სადაც არ მინახავთ. ამდენი ხანი, აუ რას მატკბობ?